ჩვენ საქართველოს ფოსტა ვართ. ქვეყნის ყველაზე დიდი კომპანია გზავნილების გადაზიდვის სფეროში. Და ჩვენი მთავარი მიზანია თქვენი პროფესიონალური მომსახურება. ჩვენთან ყოველთვიურად მილიონამდე საფოსტო გზავნილი იგზავნება და ჩამოდის. ნაწილი საჰაერო გზით, ნაწილი ხმელეთით, სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით აქ 24 საათიან სამუშაო რეჟიმში ხდება გზავნილების დეტალური აღრიცხვა და დახარისხება. რის შემდეგაც ისინი იგზავნება სერვის ცენტრებში. მთელი ქვეყნის მასშტაბით საქართველოს ფოსტას 84 ასეთი სერვის ცენტრი გააჩნია. აქ გზავნილები რეგიონებისა და ქალაქების მიხედვით ნაწილდება. მნიშვნელობა არ აქვს თუ რომელ რეგიონში ან ქალაქში ელოდებით გზავნილს. სერვის ცენტრები უზრუნველყოფენ საქართველოს ტერიტორიის სრულდაფარვას. არ არსებობს შემაფერხებელი გარემოება. ნებისმიერ ამინში, ნებისმიერ პირობებში ყველა გზავნილი დროულად და დაზიანების გარეშე უნდა მივიდეს მისამართზე. ამას კი საქართველოს ფოსტის 500-მდე პროფესიონალი კურიერი უზრუნველყოფს. ახალი ტრეკინგ სისტემის გამოყენებით თქვენ საშუალება გეძლევათ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ ინფორმაცია თქვენი ამანათის შესახებ და გააკონტროლოთ მისი გადაადგილება. ამისთვის საქართველოს ფოსტაში იმერგება დასავლური სტანდარტები, ხდება თანამშრომლების გადამზადება, იზრდება მომსახურების სისწრაფე. და ბოლოს, საქართველოს ფოსტაში ყველა მომსახურება დაზღვეულია, რასაც უზრუნველყოფენ წამყვანი სადაზღვეო კომპანიები. ისარგებლეთ საქართველოს ფოსტით. ჩვენთან ყოველდღიურად 1700 ადამიანი მუშაობს თქვენი გზავნილის მოწოდებაზე. საქართველოს ფოსტა. გახადე ურთიერთობა, ხელშესახები.